Arcionabis მოახლოებასთან ერთად sul upro actualuri ხდება vin vistan გაერთიანდება და რომელი platformidan da upirispirdeba kartul ოცნება. Savaraudo kavshirebi gamoqvetilia tumtsa sabolao konfiguratsiande jer kidev shoria. Bevri politikosi dumil samjobinebs da gegmebis gamkhelas archkarobs tumtsa natsile konsultatsias ghia da dasturebs da pson samomalo gaertianebas edebs romelits jer kidev ar chamoqalebebula. Opozitsiur spektrshi dges bevjer gaijghera Nika Guaramias Guarma. Irkvala rom politikur kuluarebshi akhla didi samzadisia მომავლო გადაჯგუფებისთვის. Ვინ ვისთან ერთიანდება და ვინ როგორ ხედავს საარჩევნო ბრძოლის სტრატეგიას და ამის ეშული განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. Am დროისთვის არსებულ პოლიტიკურ ველს თუ გადავხედავთ, გამარჯვების პლატფორმას ნაციონალური მოძრაობას თავაზობს ამომრჩეველ სტრატეგია აღმაშენებელთან ერთად. Რაც შეეხება ლელოს, ამ პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ყველასთვის მათი კარი ღია, ვინც გადაწყვეტს ლელოსთან ერთად ბრძოლას, თუმცა აქ პრინციპულია მაგალითად საარჩევნო ნომერი და სხვადასხვა საკითხები, რაზეც ალბათ კონსულტაციების შემდგომ გააგრძელებენ. Საუბარს პოლიტიკურ პარტიაში მოკავშირეებთან ერთად არსებობს ასევე ნორმალური არჩევანი გირჩი მეტი თავისუფლებისა და დროასკა რაც შეხება უკვე სხვა გაერთიანებებს, ეს უკვე მომავლის საკითხია, რადგან ძირითადი კონტურები ჯერ კიდევ არ არის გამოკვეთილი და ირკვევა, რომ მარტის თვემდე იქნება კიდევ გადაჯგუფება. Დღეს ჩვენ ვესაუბრეთ საპარლამენტო ოპოზიციას დეპუტატებს, თუ როგორია მათი გზა, როგორ ხედავენ ისინი საკუთარ როლს და რაც უფრო მნიშვნელოვანია, ვისთან ერთად მოახლოებულ 2024 წლის საპარლამენტო უმნიშვნელოვანეს არჩევნებში უნდა ითქვას, რომ ტენდენცია ასეთია. დეპუტატების უმრავლესობა დუმილს ამჯობინებს და ისინი ამბობენ, რომ კონსულტაციები და გადაჯგუფებები არის მომავლის საკითხი. Da, am temem de gera arsul, ca gerut. Sau bari tum ca Andrew este sarian mola, pare că bebși da isini mali aer ce ven gzas tu vistan ești adibur zoleben. Cartul eu ține bise în aldec, tum ca deputate bise meore națele, pirda pir ambops rom arse bops consultație, be arse bops hoada scoa sa hisa. Sau bari da sa hele ben kide smat twist, mi se rep ca arti ane bebs magalita tres alert hal gaiș gara nica guara mias. Guarma ase be politico se bise aprobe. Nica melia stan tanem șom lo baze, magalita tchatia de canoize, egois politico se romalmat pirda pir agnișna, romi sau props. Nica Guaramiasan da Nik Ameliasan da romits etankhmeba shinarsobriv gaertianebas romelits tsarsgeba ghirseulat da romelsats ekneba ideuri tankhvedra rats ekneba umnishnolovanesi otsnebastan brzolashe moket asetia gadanatsileba tumtsa printsipshi rasats opozitsionerebi pirdapir amboben es araris sabolo surati radgan martis tve ekneba gadamtsqveti imistvis rom gamochndes vin vistan ertad ibrzvis kartuli otsnebis tsinaagmdk ჩვენ საუბარს და შესაძლო სტრატეგიულ ურთიერთობებს არ გამოვრიცხავთ, ბუნებრივია, არც ნიკა მელიასთან და არც საზოგადოდ არაერთ საინტერესო პოლიტიკურ აქტორთან, რომელიც იზიარებს ჩვენს ფუნდამენტურ ამოცანას, ასე არის პირველი ქართული ეცების დასრულება, მეორე პროდასალური კურსის გატარება და მესამე ორპოლუსიანობის დასრულება. ჩვენ არ განვიხილავთ არავითარ წინ საარჩევნო ურთიერთობას ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან, სხვა მხრივ ჩვენ ღიანი ვართ. Რა თქმა უნდა, ამ ბრძოლაში დავრჩები, ვიქნები კონსულტაციები საუბარი მქონდა ნიკა მელიასთან, საუბარი მაქვს და კონსულტაციები შემიძლია გითხრათ ნიკა გვარამიასთან, მათ შორის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც საკუთარ, ასე ვთქვათ, როლს ხედავს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, სინერგიული ერთობა, რომელიც აუცილებლად შედგება, ამაში დარწმუნებული ვარ. რა თქმა უნდა, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ბოლომდე იქნება სურათი გამოკვეთილი, ვინც ად არის, რას აკეთებს. Ყველას და ყველაფერს დაერქმევა თავის სახელი, საქართველოს ჭირს ყოველთვის სახელის დარქმევა. როცა ყველაფერს დაერქმევა თავის სახელი, ჩვენ გვაქვს მოქმედების გეგმა, რომელიც მოუტანს გამარჯვებას ხალხს. ჩვენ არავის არ უხოლწებით, მოიფიქრო, მზად ვართ ნებისმიერ ფორმატში დიალოგისთვის. Ჩვენ 5%-იან ბარიერს კი არა, 40%-ს გადავლახავთ. ეს არ არის თავდაჯერებულობა წინასაარჩევნო, რომელიც არაფერს არ ეფუძნება, მე ზუსტად ვიცი, რასაც ვლაპარაკო. ესე ვაჭრობით, პოლიტიკა არ კეთდება, მეგობრებო, არ კეთდება პოლიტიკა ისეთი, რომელიც საჭირო ამ ქვეყანაში ამ ჩაკეტილი წრის, ნაცკოცური წრის დასასრულებლად. ყველამ უნდა გააძლიეროს თავის მხარდაჭერა, გააძლიეროს თავის, ესე ვთქვათ, მხარდამჭერები და გაზარდოს ეს მხარდამჭერები და მოგვეხმაროს მთავარი მიზნის მიღწევაში, რომ 2024 წლის არჩევნებზე ნაცებმა და ქოცებმა ჯამში ერთად ვერ აიღონ იმდენი მხარდაჭერა, რომ მათ მერე კოალიცია შეკრან პარლამენტში. Opoziției გეგმები რომ შევაჯამოთ, პოლიტიკოსების ნაწილი პირდაპირ ამბობს, რომ გამოსავალი არის გაერთიანებებში და ძალიან ძლავრი უნდა იყოს ოპოზიცია ქართული ოცნების წინააღმდეგ, თუმცა მოიძებნებიან ისეთი პოლიტიკური ძალები, პარტიები, რომლებიც ინდივიდუალურად აპირებენ, რომ სინჯონ საკუთარი ძალები 2024-ის არჩევნებში და ასეთია მაგალითად გახარიას გუნდი, ასევე ევროპული საქართველო. გაერთიანებებს თუ ინდივიდუალურად ბედისცდას, ძალიან სკეპტიკურად უყურებენ ქართულ ოცნებაში. დღეს მართველი გუნდის დეპუტაცია ძალიან დიდ დროს უთმობდა
oponenteze saubars da rasakvirvelia kartuli otsnebis liderebi iseu da iseu tsdiloben rom daaqninon mat opozitsiis roli rasakvirvelia aseve opozitsiis shansi da svatashoris am kontekstshi dges qvelaze mets martveli gundis deputatsia saubrobda Nika Gvaramiaze da Nika Gvaramias gashavebis kampania iseu da iseu gzeldeba samtavrobo gundshi es danamdvilebit sheizleba itkvas kartuli otsnebis tsarmomadgelebi tsdiloben ise tsarmoachinon vitareba titkos naționaluri muzdrauba aris partia da mas qavs sateliti partiebi da sored aseti am tavari khazi romelsats miqveba samtavrobo gundi deputatebi aghnishnaven rom Nika Gvaramia iqo qolaltvis mishnalovani rolis shemtani naționaluri muzdraubis politikur mslvelobashi da ase akhlats ubralot erti partia ramdenime natsilat daishala da gaishala politikur velze Melia Ikneba, Hatia Dekanoidze, da, Roman Gocilidze, Lelo Ikneba, Tukide, Nika Gvaramia, Eskola Periari, Naționalului Mozdraoba. Gvaramia, Ratkma, unda, Gvaramia, Iho, Naționalului Mozdraobis, ertetim tavari lideri. Romelis tel asetkvat sa informatsio politikas da propagandas adgenda naționalului Mozdraobis, da dresats adgens. Vreau ეხლა მოსუმულობა შეიცვალა შიდა დიფუზია ძალიან დიდი ნაციონალური მოძრაობა გაიხლიჩა და ეს პროცესი ღრმა კრიზისში იყო შესული თუმცა ეს იყო გარკვეულწილად ხელოვნურად შექმნილი იმიტომ რომ გლობალური ომის პარტიას აქვს სურვილი რომ წარმოაჩინოს თითქოს და ნიკა მელია ლელო ასევე დიდი ალბათობით მათთან იქნება დაკავშირებული სალომე ზურაბიშვილი ნინო ლომჯარია და ასეთი ადამიანები რომ თითქოს და ეს არის ის ძალა, რომელზეც არა ნაციონალურ მოძრაობაზე, არა ოცნებაზე, არამედ თითქოს და საზოგადოებამ უნდა აქცენტი გააკეთოს აი ამ ადამიანებს. Cartul ოცნებას პოლიტიკურ ველზე, როგორც უკვე მოისმინეთ, შემოხავს სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს პრეზიდენტი და ნინო ლომჯარია, ყოფილი სახალხო დამცველი, თუმცა ეს ინფორმაცია არ არის დაზუსტებული და საინტერესოა, როგორ გადანაწილდება პოლიტიკური ველი, მათ შორის ახალი მოთამაშების ნაწილში და პოლიტიკურ ველზე ახალი მოთამაშე ნამდვილად იქნება ნიკა გვარამია, რომელიც რა გასაკვირია, რომ სახელისუფლო გუნდისგან უკვე იმსახურებს განსაკუთრებულ ყურადღებას, ქართული ოცნების მური განცხადებებს და შეტევას და ასევე აქტუალურ კითხვებს მის გარშემო დღეს თავად გამოეხმა ora წერილობითი განცხადებით გვარამია რომელიც წერს რომ მისთვის პოლიტიკაში მოსვლა არის მნიშვნელოვანი იმისთვის რომ მოხდეს ცვლილება პოლიტიკურ სპექტრში მათ შორის ველზე გამოჩნდნენ ისეთი ადამიანები რომელთაც აქამდე ვერავინ ხედავდა პოლიტიკურ მოედანზე და ახალ სახეებს ეთქმოდათ ახალი სიტყვა ქართული დემოკრატიის შენებაში ნიკა გვარამია ამბობს რომ მას არც ძალა უფლება სჭირდება და არც თანამდებობრივი წოდება მისთვის მნიშვნელოვანია ცვლილებები და ქვეყანაში გარდატეხა რომელიც უნდა ითარგმნოს ქართული ოცნების დამარცხებად შესაბამისად პირდაპირ ადასტურებს თავარი არხის დამფუძნებელი რომ ამ ველზე და ამ გზაზე ისე საუბრება ნებისმიერს რომელიც არის პროდასალური ძალის წარმომადგენელი. Ბევრმა მედიამ დამირეკა სამომავლო პოლიტიკურ კონფიგურაციებთან დაკავშირებით. ინტერვიუსთვის ხელმისაწვდომი არ ვარ და ამიტომ აქ დავწერ. Მე ვარ მომხრე ფართო გაერთიანების, რომელიც იბრძოლებს გამარჯვებისთვის. 5%-იანი ბარიერის დაძლევა, 10-კაციანი გინდაც 20-კაციანი საპარლამენტო ფრაქცია სრულიად უინტერესოა ჩემთვის. პირადად მე მზად ვარ ყველანაირი დათმობისთვის ერთობის მიღწევის მიზნით, მათ შორის ცალმხრივი დათმობისთვისაც. სხვა თუ კომპრომისებისთვის გამბედაობა, კეთილგონიერება და პირადზე მაღლა საერთო ინტერესის ყენების პრობლემა ექნება. Მე მაინტერესებს ცვლილებები და სიახლეები, თანდაობებიც მქონია და გავლენაც. Ამისთვის პოლიტიკაში მობრუნება ნამდვილად არ მჭირდება. Პოლიტიკაში მოვდივარ იმიტომ, რომ ერთად შევცვალოთ. პოლიტიკაში მოვდივარ იმიტომ, რომ დემოკრატია და თავისუფლება ერთხელ და სამუდამოდ და შეუცვლელად მოვიპოვოთ. პოლიტიკაში მოვდივარ იმიტომ, რომ ქვეყნის მართვაში გზა გაუხსნათ ახალ ხალხს და პოლიტიკურ ელიტაში თაობათა ცვლა მაქსიმალურად დაჩქარდეს. პოლიტიკაში მოვდივარ იმიტომ, რომ არ იყოს შურისძიება. Პოლიტიკაში მოვდივარ იმიტომ, რომ ეს საჭირო მგონია აქ და ახლა. პოლიტიკაში მოვდივარ იმიტომ, რომ საერთო ბრძოლა გავაგრძელოთ. შეკითხვაზე ამიზნების მისაღწევად ვის ველაპარაკები ან დაველაპარაკები გიპასუხებთ ყველას. Siahlebi de surprizabi jerki de vcinaris, machoris pirwell rikshi cartuli otsnebis tvis, politikuri partiebits da subjektebits tanxmdebian rom, gadamtsqveti da gardamtexi ikneba martis tve, rodesats ukve sabolo konfiguratsia gamoikveteba, vin vistan ertad ibrzolebs cartuli otsnebis cinaagmdeg 20-24-is umnishnolovane saparlamento archevnebze.